4 ივნის ახაციხეში მიხეილ იაძის სახელობის ცენტრალურ სტადიონზე მესხეთის საერთაშორისო საფეხბურთო ფესტივალის საზეიმოდ გაიხსნა. ფესტივალში საქართველოს, სომხეთისა და აზერბაიჯანის 16 ახალგაზრდული გუნდი მონაწილეობს. ფესტივალის გახსნა საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ლევან ყიფიანი, ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის დირექტორის მოადგილე მურმან პატარაია და ახაციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ოლეგ სანდროშვილი ესწრებოდნენ. ძალიან მნიშვნელოვან ტურნირს ჩაიყარა საფუძველი მასობრივი ფეხბურთის. მეორე წელია და უკვე ჩვენ მაყურებლით შეაფასებდით უკვე რამდენ დიდი ინტერესი გამოხატა ხალხმა გულშემატკივარმა ამ საერთაშორისო ტურნირისადმი. მესხეთი 2014 მეტად მნიშვნელოვანი ტურნირი ამ რეგიონისთვის, საერთოდ ფეხბურთის განვითარებისთვის. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო აქტიურად უჭერთ მხარს და დაუჭერთ მხარს. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ახალგაზრდობის ფონდი აქტიურად არის ჩართული ამ ტურნირის ორგანიზებაში და მომავალშიც მე ვფიქრობ მესხეთის ამ ტურნირს ძალიან დიდი ალბათ სიკეთეელის იმ მხრივ, რომ ძალიან დიდი ინტერესია პატარა სპორტსმენების. მესხეთის საფეხბურთო ფესტივალი მეორე წელია საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროსა და ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის მხარდაჭერით იმართება. ჩვენ 2013 წელსაც დააფინანსეთ აღნიშნული პროექტი, სადაც როგორც საქართველოს სხვადასხვა რეგიონების ასე თქვა საფეხბურთო გუნდები იყო წარმოდგენილი, ასევე წარმოდგენილი იყო სომხეთი, აზერბაიჯანი და თურქეთის ნაკრებები. წელს ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს უნდა იყოს ტრადიციული, ფიქრობთ, რომ ყოველთვის დაუჭიროთ ხარი აღნიშნულ ფესტივალს, გამომდინარე იქიდან, რომ დღეს მასობრივი ფეხბურთის განვითარება სწორედ რომ საციცოცხლო მნიშვნელობა აქვს. ფესტივალი 7 ივნის დასრულდება. გამარჯვებულ გუნდებს თასები, მედლები, სიგელები და ფასიანი საჩუქრები გადაეცემათ.